დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც დაგპირდით გადაცემის პირველ სტუმართან ერთად, სიამოვნებით წარმოგიდგენთ წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანოს ბიძინაგუნიას. მოგესალმებით, დაგულოცით. დაგულოცეთ, მაგალითად. ჩვენ ვფიქრობთ, საინტერესო თემა ავირჩიეთ დღეს სასაუბროთ. ეს არის საკომუნიკაციო ენა ერსა და ბერს შორის და ზოგადად იმ მოვლენების აღქმა რამდენად ადეკვატურია, რამდენად რეალურია ხოლმე, რაც ჩვენს ყოფილ ცხოვრებაში ხდება სხვადასხვა მოვლენებისა, იგივე თქვა ცნებები რამდენად სწორად გვესმის, ან და როგორ უნდა გვესმოდეს თქვა, იგივე სიყვარული, იგივე მეგობრობა, ძალადობაზე ძალიან ბევრს საუბრობენ და ვსაუბრობ ბოლო დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უფრო გავშალოთ ეს თემა. თქვენი წარმოდგენა როგორია ამ ყველაფერთან დაკავშირებით? ვფიქრობ, რომ თავიდანვე სწორი აქცენტი უნდა დავსვათ და ამისათვის სულაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ერთ-ერთ შეგონებას გავიხსენებ, იგებძანებს, ჩვენ უნდა ვასწავლოთ ადამიანებს სულიერი აღქმა მოვლენებისა. აი სწორედ ეს არის, იცით? ხშირად ჩვენ მოვლენებს გამიხილავთ და ის გამოცლილია სულიერი ხედვისაგან, სულიერი საზრისისაგან. ეს, რა თქმა უნდა, შედეგს არ გამოიღებს და კომუნიკაციაც არ შესდგება. ერთ გავიხსენებთ ერთ-ერთ ღვთაებრივ საუნჯეს, რომელიც წმინდა ილია მართლმადიდებელმა ენა მიითვალა ღვთაებრივ საუნჯედ. და სწორედ აქაც მართებს დაფიქრება, რომ ენა ღვთაებრივი საუნჯე არის იმდენად, რამდენადაც იგი ადამიანის ღმერთთან სასაუბრო ენა. კიდე ხაზგასმით ვიტყვი, ადამიანის ღმერთთან სასაუბრო ენა და ადამიანის ადამიანთან სასაუბრო ენა ისეთი, როცა მათ შორის უფალია. როცა ბძანებს უფალი ერთგან, როცა 2 და 3 ჩემი სახელით შეიკრიბებაო, მე მათ შორის ვარო, ზოგადად როდესაც ადამიანები ღვთისნებას იძიებენ და ღვთიუზრახავენ, დააქვთ ეს ურთიერთობა, აი სწორედ ამ ენაზე არის საუბარი. რაში მსგავდება ეს ენა? ეს არის უპირველეს ყოვლისა წმინდა წერილის ენა. ეს არის ენა, რომელსაც საგალობელი წარმოაჩენს. რა უნდა რთული ამის აღქმა, როდესაც მაგალითად არიან თავისუფალი ცხოვრების წესით ცხოვრები. ჩვენი თანამედროვე მოქალაქეები, მე არ გავიკითხო უბრალოდ ფაქტს ვამბობ, დარს დავასახელებინ, რომელიც ესე ვთქვათ გარკვეულწილად სიმღერის სფეროს განეკუთვნება, ესე ვთქვათ აღნიშნე და აღმოჩნდა, რომ იგი უცხო ქართველი, ესე იგი პიროვნება, წარმოშობით ქართველი და ქართველი ალბათ ცნობიერები, თუ არ ვიცი ეს რამდენად შეეფერება რეალობას, მაგრამ იგი ბრძანებდა, რომ მას არც ერთი ქართული ხალხური სიმღერა არ მოწონს. ერთხელ თქვი ეს. გასაოცარია ეს. ხომ ამის უფლება რომ არ მოწონთ? რა თქმა უნდა, ამის უფლება აქვს, მაგრამ ჩვენც გვაქვს უფლება, რომ ვიფიქროთ ამის შემდეგ და დავფიქრდეთ, რომ ნუ თუ ქართველებს არც ერთი ხალხური სიმღერა არ გვაქვს ისეთი, რომელიც მოსაწონი არ იყოს ვინმესთვის. თქვენ იცით, რომ ჩაკრულო კოსმოსშიც კი გაუშვეს, ეს არ იყოს შემთხვევითი რამ. ანუ საგანძური ეს ქართველი ხალხის და ამ საგანძურში ყველაფერი გაუფერულებულია. სწორედ ამაზეა ლაპარაკი, რომ კომუნიკაციის ენა არ არის, იცით? ქართული საგალობლის მოსმენა არ სურს ალბათ. არც ქართული ხალხური სიმღერის, თუმცა შეუდარებელია მათი, ესე იგი ერთ სიტყვაში განხილვა, საგალობელი უფალს მიემართება და ის ხალხური სიმღერა თავისი ნიში აქვს მნიშვნელოვანი. ასე რომ სულიერი აღქმა მოვლენებისა ჩვენ გვაკლია და ძალიან ხშირად არის ესეთი მოწოდებები და გვეფიქრება, რომ თითქოს და არის მცდელობა ადამიანი ცხოველს დაამსგავს, რომ გაუთანაბრო. აკი წერია წმინდა წერილში, კაცი პატივსა შინაიყო, არა გულისხმახო, ბაძვი და პირუტყდა უგუნურთ და მიემსგავს ამათ. რაზეა ლაპარაკი, ისეთ რომ სწორედ დღეს ძალიან აქტუალური არის ძალადობის თემა, ძალიან აქტუალური საერთო არსებების სახელმწიფო მუშაობს სხვადასხვა კანონებზე, რომელიც ესე იგი სუროგაციის თემას ეხება. და ტერმინები ისე არის გააზრებული და მაგალითად, რა არის ემბრიონი, რა არის ნაყოფი, რა არის აბორტი. იქ არ ჩანს, რომ სიცოცხლეზეა საუბარი. თითქოს და აბორტი ეს რაღაც ისეთი მანიპულაცია არის და სიცოცხლესთან კავშირი არ აქვს. და ეს არის სწორედ გასაოცარი, რომ სულიერი აღქმა მოვლენების არ არის. ესე იგი, მე მომისმენია ფემინისტ ქალთა ისეთი პროტესტი, რომ ესე იგი ხშირად ხდებაო აბორტიო და თუ გაიგეს, რომ გოგონა არისო, აბორტის რაოდენობა მეტიაო. და ეს, რა თქმა უნდა, მიუღებელი ფაქტია, მაგრამ თავისთავად რო აბორტია მიუღებელი, ამაზე დუმან. სწორედ ეს არის, იცით, საოცარი ძალადობა.
ჯგუფური ძალადობა. ამასაც ქალის უფლებად მოიაზრებენ მამაო და ერთ-ერთი არგუმენტი რომ ნუ ქალს თავად აქვს უფლება ვთქვათ გადაწყვიტოს როგორ მოიქცეს, როგორ მოიქცეს თუნდაც თავის ნაყოფს შვილს. სწორედ ეს არის ისიც რომ შვილი თავის თავად კი არ ჩაისახარო თვის განგებით მოხდეს ყველაფერი და ქალი შვილერებისათვის არის მოწოდებული და როდესაც ის ამ ნაბიძზე მიდის ჩვენ უნდა დაფიქრდეთ რა სულიერი აკმა არის მოვლენებისა ჩვენ როგორ ასე ხელაღებით ვსპობთ სიცოცხლეს აქ როდესაც ლაპარაკია ემბრიონზე და მას ისე გამომარტავ თითქოს ეს სიცოცხლის ნასახი არ იყოს ესა ფოთოლია დაუშვა ხის ემბრიონია აბოთეთ ამ არასწორი გამოთქმისთვის ან ცხოველი სათქმა უნდა ადამიანის და ასე როგორ შეიძლება ადამიანის სიცოცხლის ხელყოფა და მოსპობა და საუბრობენ სურროგაციაზე იმ კუთხით რომ ეს ერს გაამრავლებს დავიწყებოთ ის რომ 100000-ზე მეტი აბორტი კეთდება და შეუსაბამოა ყოველივეს და ახლა მივიდეთ საწყის წერტილზე რატო ერთნაირად გვესმის კი ოჯახის ცნება როდესაც ეკლესია საუბრობს ერთთან მაგალითად ისეთი განვითარებული ქვეყნები როგორიც არის საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, ინგლისი იქ ერსქესიანთა ქორწინება შემოიღეს და უნდა დავსვათ კითხვა მე ამას აპოლემიკოთ ახარ ვსაუბრობ დაფირდე საზოგადოება ის ოჯახი რომელსაც ერსქესიანი შექმნის და ოჯახი ჩაოლებრივი წესით შექმნილობს ქალისა და მამაკაცის ერთი და იგივეა და ერთი და იგივეთ აღიზდებიან იქ ბავშვები და იმ სულიერებას მიიღებენ თუ ცხოველის დონეზე დავიდეს ყველაფერი ყველაფერი ან თუნდაც დავიხსენებ ესე იგი მე პირდაპირ გაუცებული დავჭირ როდესაც კაზანტიპის ღონიზება მზადდებოდა და არაერთი მხარდაჭერი გამოუშთა ტელევიზიიდან ერთ-ერთი პიროვნება გვამცნებდა შეგვახსენა რომ ჩვენ ყველა უნდა გავიხსენოთ ეს ზღვის რომანი და ცოტა არ მომეწონა ეს სიტყვები იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს ზღვის რომანი მრუშობასთან არის დაკავშირებული მაგრამ გამაოცა ჭყალებში გონება მახვილობამ რაც შემდეგ მე მოვისმინე რომ სწორედ ასეთი ზღვის რომანის მეერეო ქალბატონებს უნდა ქონდეთ ესეთი კულტურა და შეგნება რომ აუცილებლად საჭირო არისო გინეკოლოგთან ვიზიტი რომ ყველაფერი იყოს წესრიგში ანუ ცხოველის დონეზე დავედით არანაირი მრუშობა არანაირი განცდა ცოდვისა აი ეს არის სწორედ კომუნიკაციის ენის ესე იგი არარსებობა როდესაც ეკლესია ლაპარაკობს ცოდვაზე ერის ნაწილს ეს არესმის აღარ ლაპარაკობთ მე იქ იურდიულ ენაზე. იქ არ შეიძლება არც უნდა იყოს ცოდვაზე საუბარი, მაგრამ ის რომ ცოდვა რო არსებობს, ამას არ უნდა თქვა. ამიტომ არის, როდესაც უძმინდესი მოძღვრავს ერს, ხშირად მისი არესმით. ამიტომაც ითქვა კარგ თქმელს, კარგი გამგონებლობა. დიახ, მამაო, აი ძალადობასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ბოლო დროს ვიცით ყველამ ყოველ შემთხვევაში ასე გვაწვდიან რომ ძალიან გახშირდა ოჯახური ძალადობის ფაქტები და იყო გამოთქმული შენიშვნა თუ პრეტენზია საქართველოს ეკლესიის მიმართ რომ ის არასოდეს არ ეხმიანება ამ საკითხს არასოდეს თქვათ არ მოუწოდებს მამაკაცებს რომ თავი შეიკავონ აგრესიისგან ძალადობისგან რა პასუხს გასცემდით ამ ადამიანებს უპირველეს ყოვლისა გეტყოდით რომ გავიხსენებდი წმინდა წერილის სიტყვებს ყურასხენ და არაესმით თვალასხენ და ვერახედავენ სამწუხაროდ ეს ის სულიერი მდგომარეობა როდესაც ჩვენ მოვლენების სულიერი აღქმისაგან ვარ შორს ეკლესია ძალადობის შესახებ ყოველთვის საუბრობს მაგრამ ადამიანებს ეს ხშირად არესმით თუნდაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში მე გეტყვით რომ ძალადობას ერთი რამ საფუძველი აქვს ძირში და როდესაც ჩვენ ძალადობის თემაზე საუბრობთ ცალკე გამოყოფა ამა თუ იმ ძალადობისა რამდენად აქტუალური და მნიშვნელოვანი იქნება მაგალითად ჩვენ საუბრობთ ქალებზე ოჯახურ ძალადობაზე მაგრამ ისმის კითხვა ამით ამოიწურა ყოველივე მე შევახსენებ საზოგადოებას და დავსვამსეთ კითხვას და კითხვაზე თვითონ გასცეს საზოგადოებამ პასუხი რომ ციხის კადრები რაც იყო და ის კასეტები რაც განადგურდა ვიზე იყო ეს ზალადობა ქალებზე რა თქმა უნდა არა მამაკაცებს დიახ და სწორედ ამაზეა საუბარი ესე იგი თუ ეს მამაკაცებზეა საუბარი ეს უნდა მიჩუმათებული უნდა იყოს ზალადობა არ არის ის სახე როდესაც მაგალითად ქალი სანაგოში აგდებს ბავშვს
ან ბავს მიაგდემე სადმე ქუჩაში და შემთხვევით აღმოაჩენე შემდეგ ამას. ეს მოზარდზე ძალადობა არ არის. ძალადობას ერთი საფუძველი აქვს: უღმერთობა, უსიყვარულობა, უსასოობა. როგორ შეიძლება, ესე იგი, ნებისმიერი ძალადობა გაამართლოს ადამიანს? მაგალითად, კიდევ ერთხელ შევეკითხები თუნდაც იმ ფემინისტებს, ერთხელ მაინც თუ გამოიკვლიეთ რა მოხდა 51-ე სკოლასთან, ან პირველ სკოლასთან 17 მაისს LGBT აქციების შედეგად და მოზარდებზე მოხდა თუ არა ფსიქოლოგიური ძალადობა? შეისწავლეს თუ არა ეს? იქნებ ასეთი პასუხი გავსეთ: ეს არ დაფინანსებულა საზოგადოებრივიდან. არ დაფინანსდა, იმიტომ რომ იყო ვიღაცასთვის ალბათ ნაკლებად აქტუალური. ანუ თურმე ყველაზე არ ვიტყვი, მაგრამ არის სამთავრობო ორგანიზაცია, ნაწილი მოქმედებს ისე, რითაც ფინანსდება და ასრულებს იმ მუსიკას, რასაც უკეთავენ. დიახაც, ყველანაირ ძალადობას, ფიზიკურს თუ ფსიქოლოგიურს თუ სხვა სახის, უნდა უთხრათ მტკიცედ არა და უნდა აღუდგეს საზოგადოება, ასევე ოჯახში ძალადობას. მაგრამ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ძალადობის საფუძველი რა არის? ეს არის უღმერთობა. ეს თუ ვერ გაიგო საზოგადოებამ, ასევე გაუგებარი დარჩება სიცოცხლის აზრისი, რა არის სამშობლო, სამშობლო სიყვარული. აი, როგორ ვიფიქრო, ხო ადამიანს არც ერთი ქართული ხალხური სიმღერა არ მოწონს და მას სამშობლო უყვარს? არ ვიცი, მინდა რომ ვიფიქრო, რომ უყვარს, მაგრამ ეს ესეა თუ არა? ეს საკითხავია. მამა, როდესაც ეცქესიანი შვილი, ეს ცოლქმარი ასე ვთქვათ, იშვილებს ბავშვს, ეს მათი მხრიდან მოიაზრება თუ არა ძალადობა, სულიერი თვალსაზრისით ყოველ შემთხვევაში? საზოგადოება, ისეთ რა, მთავარი ის არ არის მათი მხრიდან მოიაზრება თუ არა საზოგადოება. ეს უნდა ჩათვალოს ძალადობად, რატო იცით, ადამიანის ფსიქიკაზე ძალადობა ყოლა შეუძლებელია. თუ ის დაიბადა მამაკაცად და თუ ის დაიბადა ქალად, ესე იგი, დღეს არის ისეთი აზრი, რომ ჩვენ ბავშვს თურმე არ უნდა უთხრათ ის ბავშვი კაცია თუ ქალია, ხო? ეს არ უნდა უთხრათ მას. ეს თვითონ მა უნდა გაარკვიოს. ამ დროს ძალადობას ჩვენ ხედავთ ტელევიზიიდან, ზოგიერთი ტელეარხიდან. საშნელი ძალადობა სექსუალური სახის, ფიზიკური სახის, ფსიქოლოგიური სახის და ბავშვს ამითი, ესე იგი, ასაზრდოებენ. მე ერთ შემთხვევას კიდევ ერთხელ გავიხსენებ, როდესაც ესე იგი 8 წლის ესე იგი ბავშვის შობელი მოვიდა ჩემთან და მას ეჭვი ჰქონდა სერიოზული, ეს იყო ბიჭი, რომ მას ჰქონდა რაღაც გადახრები და საუბრისას გამოირკვა, თუ რა იყო ამის მიზეზი. ბავშვს უკითხია დედისთვის: დედიკო, მე ბიჭი ვარო თუ გოგო? დავიწყე დამსაკითხვის განხილვა ყველანაირი ფორმით, აღმოჩნდა, რომ ბავშვი არის აბსოლუტურად ჯანმრთელი, უბრალოდ უყურებდა გადაცემებს, სადაც შოუებში კაცი თამაშობს ქალის როლს. და ვეღარ გაერკვა. და ვეღარ გაერკვა ეს ბიჭი, თვითონ ქალია თუ კაცი? ისე როგორც მაგალითად ბავშვს რო ეუნებიან: აი ხა გელი მოვა თუ არ შეჭამ ამ საჭმელს, ამ დროს ნამდვილად არ მოვა გელი, მაგრამ ბავშვის ფსიქიკა ამას იჯერებს და იმ საჭმელს ჭამს ძალით, იმიტომ რომ გელი მოვა. ან ცუდი კიდე უფრო ვარესი ტომრიანი კაცი მოვა და წაგიყვანსო. ნუ ასე შეშენება როგორ შეიძლება, ესე ძალადობის ფორმა. მაგრამ მე აქ სხვა მეორე მხარეს უსვამ ხოლმე, რომ ბავშვი იჯერებს ამას. და ეს არ არის ძალადობა საზოგადოებაზე? ასე რომ ძალადობის ყველა ფორმას უნდა ეთქვას ვარი. და საპატრიარქო სად იყო ის ორგანიზაციები, როდესაც საპატრიარქო ხმას იმაღლებდა და თვითონ პატრიარქი ციხეში ძალადობის საკითხებზე? ჯერ საერთოდ არ იყო 2012 წლის 1 ოქტომბერი დამდგარი, ეს უფრო ადრე წლები იყო. სად იყო ის საზოგადოებრივი ორგანიზაციები, როდესაც მისი უწმინდესობა და თლიანად საპატრიარქო ხმას იმაღლებდა იმ ძალადობაზე, რაც განხორციელდა განათლების სისტემაში ადრეულ წლებში განსაკუთრებით? როდესაც ესე საერთოდ განათლების სისტემა მოსმეს და ბავშვები რა დღეში ჩააყენეს განათლების თვალსაზრისით და შედეგი ის გახდა, აი მოვიმკითხო, თვით მასწავლებლებსაც კი გაუჭირდათ ჩატა ეს ბარიერის გადალახვა ტესტირებისას. მე ამას უარყოფით კონტექსტში კი არ მომ ვიმე გამიკითხო, ეს არის ჩვენი მდგომარეობა და ამაზე როდის ლაპარაკობდა საპატრიარქო, როდის ამბობდა ამის შესახებ? რა თქმა უნდა ოჯახურ ძალადობას ლაპარაკობდა და როგორ უნდა მოეპყრათ, როგორ უნდა მოეპყრას ოჯახში მეუღლე მამაკაცი ცოლს, როგორც უნაძეს ჭურჭელს, რათა იგი არა დაბრკოლდეს შენ დამმართ ლოცვაში? და ვკითხოთ ფემინისტ ქალებს, ისინი თავიანთ ქმრებზე ლოცულობენ და კითხულობენ დილის ლოცვებზე, იქ იხსენიებენ თავის ოჯახის წევრებს, თუ კაცი პატივსაშენა იყო, არა გულის ხმა ხო? ბაძვი და პირობდა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. მამაბიძინა, ყველა დროს იყო ალბათ და გვისაუბრე კიდევაც ამაზე და ისტორიას მოწმობს, რომ
ყველა დროს იყო რაღაცა დოზით, არა, ეკლესიის მიმართული ბრძოლა. Ну, ყოველ შემთხვევაში არსებობდა ალბათ ის ჯგუფები, რომლებიც გამოთქვამდნენ უკმაყოფილებას ეკლესიის მიმართ. Მაგრამ აი ბოლო დროს თქვენ როგორ ფიქრობთ, გამძაფრებულად უფრო მეტად შეიმჩნევა თუ არა ეს ტენდენცია იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში ეკლესიას აქვს მაღალი ავტორიტეტი და ამ შემთხვევაში უწმინდეს, ხო? ამიტომაც ხომ არ ხდება რაღაცა მიზანმიმართული ბრძოლა და სულ უკმაყოფილების გამოთქმა ეკლესიის მიმართ, რომ თითქოს ის სხვადასხვა საკითხებზე დუმს და საკითხები, რომელიც მას ასე ვთქვათ ჭყალებში აწყობს, ამაზე იმაღლებს ხმას. ამ საკითხს რამოდენმე მდგენელი აქვს, ერთი ის, რომ ეკლესიას დღიდან მისი დაარსებიდან ებწვია. იგი აი თუნდაც კონსტანტინე დიდის პერიოდამდე დროს გავიხსენებ, როდესაც საოცარი დევნა იყო ქრისტიანების და პლავდნენ ქრისტიანებს ათობით, ათასობით. მაგრამ ცნობიერება დღეს არ კლავენ ქრისტიანებს პიტაპირი გაგებით, მაგრამ კლავენ სულიერად. ხდება ცილისწამება, მაგრამ ეს ჩვენ არ გვაშინებს. რატომ იცით, თანამედროვეობაში ერთი სიტყვა არის ლუსტრაცია. ლუსტრაცია ხდება ადამიანების, რომ ვინ არის ღვთისკენ და ვინ არის მისგან განშორებით მდგომარე. რა თქმა უნდა, ადამიანები თვითონ ირჩევენ ამას, სამოთხის გზასაც და ჯოჯოხეთისკენ სავალ გზასაც. როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ აბორტი ეს, ესე იგი, ჩაულებრივი მოვლენა და რა არის 100,000 ესეც უნდა იყოს და სხვა გზებს ეძიებენ და გამართლებას ეძიებენ და თითქოს და არ არის გაცნობიერებული, რომ ჩვენ ყველაზე საზოგადოების მოწყვლად ნაწილს, ანუ რის თქმა მინდა იცით, რომ ის ნაყოფი ადამიანია ჩასახვის მომენტიდან. ეს არის სწორედ სულიერი აღქმის არ ქონა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველაფერს ებძვიან. ყველაფერს რას? დაუშვათ, ებზოდნენ ეკლესიას, ახლა მომავალს გავიხსენებ. როდესაც ეკლესიამ ხმა ამოიღო ციხეში არსებულ მდგომარეობაზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იყო 2012 წლის 1 ოქტომბრამდე. იქეთ და ესე იგი, მაშინ ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო. ეს სანამ ციხის კადრები გამოქვეყნდებოდა. სანამ ეს კასეტების საქმეები იქნებოდა, ეს კონტეინერებში რა აღმოაჩინეს და დაშემდეგ. და მაშინ ხმას არიღებდა ეკლესია, აბა გადახედონ მისი უწმინდესობის ესე იგი ეპისტოლეებს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ყურას ხენდა არა ესმით. როდესაც განათლების სისტემაზე მიუთითებდა, როგორი დარტყმა იგემა ამის გამო, ესე იგი ეკლესიამ როგორ გააკიქებდნენ. მე არ მინდა ხა გვარები დავასახელო და პიროვნებები აუდგებოდნენ და იწებდნენ პატრიარქის ლანძღვას და უწმინდესმა ამას უპასუხა სიკეთის კეთებით, ქვეყნისათვის ზრუნვით, აღმშენებლობით და ყველასადმი შენდობის თხოვნით. ასე უპასუხა. ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანის გზა. ასე რომ, აქ რეიტინგის ძალიან მნიშვნელოვანი. აღშფოთებთ ვიღაცებს, რომ აი რატომ არ არის მაგალითად რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ან სახელმწიფო სტრუქტურის რეიტინგი უფრო მაღალი ვიდრე ეკლესიის. რატომ იცით? დიდი როლი სწორედ პატრიარქმა ითამაშა ერის გამოხვიძებაში. ერის აი სულიერ ყოფაზე. მე ერთ ფაქტს გავიხსენებ, როდესაც უწმინდესის ინტრონიზაციის 95 წელი ყური წლის წინ და დაბადებიდან 80-ე ჰქონდა ჟურნალისტებს კითხვა ასეთი, თუ რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უწმინდესმა ამ პერიოდის განმავლობაში შექმნა და მოიმაღვაცა და მისი პასი იყო, პასუხი იყო, რომ მას არაფერი გაუკეთებია, რომ ყველაფერს უფალი აკეთებდა. და როდესაც ნახა, რომ ესე იგი შეწუხდა მაინც ჟურნალისტები და უნდოდათ რაიმე კონკრეტული პასუხი, მან გასაპასუხა. მაგრამ მე იქ ვიმყოფებოდი იმ დროს და დაახლოებით ერთი წუთი მქონდა დრო მომეფიქრებინა, თუ მე რას მივითვლიდი მისი უწმინდესობის ყველაზე დიდ ღვაწლად. და ჩემი მწირი გონებით მე ვიფიქრე, რომ ეს იყო ის ათასობით ბავშვი, რომელსაც დღესაც ნათლავს პატრიარქი. ეს არის, ესე იგი, მესამე მეოთხე ბავშვი, ეს მრავალმხრივი ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის აბორს გადარჩენილი ბავშვების უმრავლესობა და ასე შემდეგ და ნაწილი. და ჩემთა გასაოცრად უწმინდესმა სულ სხვა პასუხი გასცა. ითქვა, რომ მე ჩემ ერს ვასწავლე შვიდგზის ლოცვა. აი ეს არის სწორედ ერის გამოფხიზლების, ერის სულიერ ყაიდაზე დაყენების გზა და ეს არის სწორედ გამარჯვების, ესე იგი, მთავარი მიზეზი, რომ პატრიარქმა ჩვენ გაგვახსენა და კვლავ გვასწავლა, რომ სამი სათნოება, სარწმუნოება, სასოება და სიყვარული, რომელთა შორის სიყვარული უპირატესია. დიახ,
Мабо, срулдеба ჩვენი საუბარით და ბოლოს მინდა კითხოთ. Გაჩნდა აზრი, რომ მრევლმა იკლოთ აზრებში, ეს მომისმენია სასულიერო პირებისგანაც. Თქვენ რამდენად ეთანხმებით ამ მოსაზრებას და როგორ ფიქრობთ, აი ილუსტრაცია ახსენეთ, რომ ხდება გამოაშკარავება ადამიანების, ვინ არის ხვთისკენ და ვინ ბოროტისკენ და ერთგვარ ილუსტრაციათაც ხო არ შეიძლება მივიჩნიოთ ეს ფაქტი? Არა, მე ამას არ ვეთანხმები და ახსნი რატო, ამას აქვს ობიექტური მიზეზები. Сул ცოტა ბოლო 5 წელს თუ გადავხედავთ, უამრავი ტაძარი გაიხსნა. Კონკრეტულ მაგალითს ვიტყვი, მე პირველი ნაბიჯები ანჩის ხაჩი და სიონში ავიდგე. ეს იყო 80-იანი წლების მეორე ნახევარი. ტევა არ იყო მაშინ ანჩის ხაჩში და 88-ში გაიხსნა ანჩის ხატი და სიონში. მას შემდეგ, რაც უამრავი ტაძარი, მეტეხის ტაძარი გაიხსნა, წმინდა სამება, ხალხი გადანაწილდა. გადავიდა სხვა. დაუშვათ გლდანიდან თუ დადიოდა სიონში, ეხლა ისე იქ გლდანში დადის და თუ მე სიონში მსახურობდა, მეჩვენებდა რომ ხალხი დააქტა, ესე არ არის. დღესაც სიონში უამრავი ხალხია, სხვათა შორის არავის ეგონოს რომ სიონში ხალხი ნაკლები იყოს. უამრავი ხალხია. ესე იგი, ასევე არის სხვა ტაძრებში, ასე რომ ტაძრებში მრევლი არ მოაყლდა. ბევრი ტაძარი აშენდა და ღვთის განგებით აღშენება და ხალხი გადანაწილდა ამ ტაძრებში. აბა მოვიდნენ და დავშოთ ხო დღესასწაული ხო გიორგობა. სადმე აკლდა რომელიმე ტაძარში ხალხი? ხო აქ შეიძლება ვთქვათ ყოველდღიურად დავშოთ ორ შაბათს, სამ შაბათს გასაგებია ნაწილი ხალხის მუშაობს ზოგს ესე იგი ამის საშუალება არ აქვს რო იაროს და ამ შემდეგ, მაგრამ მე არ ამგონია რომ რევლი მოაქვს. არა. პირიქით, მაგრამ გამოშთა რა იცით, კომუნიკაციის საშუალება ხო იმას იძლევა იმის ანალიზის ჩატარების საშუალებას, რომ ესე იგი ვნახოთ ვირას საუბროს, ვის რაზე ლაპარაკობს. ერთი რამ მინდა მოუწოდო ყველას, მათ შორის ფემინისტებს, ქალებსაც შევახსენო, რომ რასაც იქმოდეთ გულითად, იქმოდეთ ვითარცა ღვთისა და ნუ ვითარცა კასტასა. ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერი გულით უნდა ვაკეთოთ და ღმერთის თვის სათნოთ იყოს და არა კასტრო ვეყოთ, ესე იგი სათნო. დიდი მადლობა შევახსენოთ ტელემაყურებელს, წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიზნეს საუბრობ და სტუდიაში ჩვენი საუბრის თემა იყო საკომუნიკაციო ენა ერსა და ბერშორის.